იმ კონფლიქტის ჩემს YouTube არხზე აუდიო მოყვარული და დღევანდელ ვიდეოში მინდა წარმოვიდგინოთ განსხვავებული ვიდეო. მოგესწრებათ ჩემს YouTube playlist-ში. დავუმატე ახალი playlist-ი, რომელსაც ხვია მოტობლოგი და დღეს ვაპირებ შევიძინოთ მოპედი. ყველაზე პრაქტიკული ტრანსპორტია მოიხმართო და საწვავს მისი შეთანი ნაწილები ძალიან იაფია და ხელსაწყობი და შემდეგ თანაც ძალიან მესაჭირეობა პრაქტიკული ტრანსპორტი. რადგან მე არანაირი გამოცდილება არ მაქვს მოპედებში, სკუტერებში და მოტოებში, განაცვიდე წარმოყოლო ჩემს მაგაცი შოთა, ასევე შოთას აქვს ბარხი იდეა ფიქსი, გამოვანათებ იდეა ფიქსი, შეგვიძლია აღწერაში ნახოთ მისი YouTube ლინკი, გადახვიდეთ და დააკვირდებათ შოთას არხი. წავალთ მე და შოთა, ნახავთ მოპედს. სინათლეს მე ნახე, ძალიან ბევრი სამუშაო იქნება, გასაკეთებელი ბევრი იქნება, როგორც ელექტროობა, ასევე პლასმასები და ვიზუალი იქნება მოსაყვანი. ახლა კი წამოვიყვანთ ამ მოპედს ჩვენ. მიღავი არ დავიწყები. ავედით? კარგი, აბა მოვიყვანოთ ახლა. შეგახსენებთ რომ მე და ტატო მივდივართ მოპედის საყიდლად. ანუ უკვე ნანახი გყავს და გადავწყვიტეთ წამოყვანა. ცოტა ამინდი არის ისეთი რომ აჯბამი. მარა იკითხოს იმას დაშდება მოპედს. ამიტი ჩაჩვა ჩამოსვლა და იგი არის კიდე შევედი გულთან. ტაჟი ჭურჭლებიც რო აქვს ნახე ბენზინის რედაქციას. უიტანა თავის სახალხო ეკონომიკამ რას კიდა ის გაყი. კაპიშონი ჩაუცია. თბილა. ბენზინი გაქვს? ბენზინი. მე ვიტანე ჩვენ და მაგიტო ამბობ. მაგერ დახუყარა. ეს ცეცხლო შეგენებს. ან ვიუა დეტინა ფიო. ამას დააჭიროთ. არა მოარტა. ამას გადაწილე. აჰა. დააჭი მოახეთია და მოგაქვს. ალბათ თან იყავს. ადა. ეგრო ახავ ვითომ რო არიცი? ეხოს ახა YouTube-ზე. მაგას გამოუჭირე. რომელი გაზიდატორი? ცოტა ხანი რომ იმუშავებს, ხე კალკულატორი იმდონემდე არ იტენება თვითონ. სინატორი მუშ არხი ეგრევე. ოშ კალკულატორი ექნება შენ სანახა. კალკულატორი ექნება ამას მე სანახავი. ეხლა სანახა. ხო, ხო, ხო. ამას გოუსტორ და ხმა. ელა მანქანა მოხდა. აი, დამოკო. ხო, ხო, ხო. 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 ამაზე პირველ არასტავ. ძაორ შეუბენა. ამაზე მე მიდიო, ამაზე. მან სიმირო იყო, მაგრამ ხელს ძოვაძეზე ცოტა გუდა, რაღაცა კალკულატორი არ მოუწია. იგი კალკულატორის პრობლემა აქვს, ეხლა მაგას დაკოპაზე და წუჭირს რა და ან გასაწმენდი იქნება შესაძლებელი და ზოგჯერ გაწმენდა არშველის ყველა. ხო, ზოგჯერ არშველი.